გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონო მამუკა, როგორ გიკითხოთ? ისენა. ისერ არა. რო გიყურებთ, კარგად გამოიყურებით და მინდა რომ კიდე უგესესოთ იყოთ. დიდი მადლობა. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ალბათ შემატყობთ, რომ ცოტა ნერვიულობ და სხვანაირად არც იქნებოდა, იმიტომ რომ ლეგენდა ადამიანთანა ვარ მოსული. ბატონი მამუკა ჩარკვიანი არის დღეს ჩვენი პოდკასტის სტუმარი და ალბათ ბავშვობაში ვერც ვფიქრებდი, რომ ადამიანს ტელევიზორში რო უყურებ, კუმირი რო არის შენი და ასე შემდეგ და მე როგორც ჩემს მუსიკოსი მიდიხარ მის ოჯახში და ინტერვიუს იღებ ესეთი ადამიანისგან. და მადლობა, რომ ეს საშუალება მომეცა დღეს. ასევე მე მინდა ჩვენ მეგობარს ემზარეს მადლობა გადაუხადო, რომელიც ბოლოს აუცილებლად გამოჩნდება ჩვენთან, ვინც დამაკავშირა მამუკასთან და იმ ადამიანსაც გაგაცნოთ აუცილებლად. ბატონო მამუკა, რა შეცვლით თქვენს ცხოვრებაში? იახ, ჩემო ბატონო. შეცვლიდი. იარ შეცვლიდი. სხვაგან დავიბადებოდი. ამას შეცვლი. აღარ შეიძლება ამდენი ქიშპი. დაპირისპირება. დაპირისპირება. დავიღალებე. ანუ ქვეყანას, სხვა ქვეყანაში დაიბადებოდით ესე იგი? სხვა ქვეყანაში დაიბადებოდი. თქვენი ნება სურვილი რო იყოს? ჩემი ნება სურვილი რო იყო? აბა პატრიოტი კაცი რო ამას იტყვის, აბა ჩვენ რა გავთქვათ ახლა? მესმის, მესმის. მაგრამ მაინც საქართველოს შვილი ვარ. ესე მიწერია მე და უნდა ვაკეთო ის საქმე, რასაც ჰქვია საქართველოში ოფა. კი ბატონო. სიყვარული. გაგება. მეგობრების თუ გიყვარდეს მოყვასი შენი, ეს უნდა ყველაფერი შევასრულო და მერე ვაპირებ წასვლას. მანამდე არცა დარდა. არა, იყავით, იყავით ჯერ საჭირო ხათ. ერთი 50 წლის მერე კიდე ჩავწეროთ ერთი გადაცემა. როგორი არის შეყვარებული მამუკა ჩარკვიანი? აღარ ჩემი შეყვარება. ხომ არა. მაგარი ვიყავი ისე. მაინც აი რამე ესეთი გმირობა თუ ჩაგიდენიათ რამე განსაკუთრებული საქციელები სიყვარულისთვის? არა, მაგრამ ძალიან გრძელი ვარდები მიმქონდა ქალებისთვის ხოლმე. კარებში რომ შენ არ ჩახერ და წინ რომ ვარდები მოდი. და სიმღერებითაც ხიბლავდით რა თქმა უნდა. ხო, უპირატესობა რაც გვაქვს მომღელებს პირველი ეგ. ხიბლა. იყო ეს დრო. მშვენიერი დრო იყო. ხალბატონების დევაში გავატარე ახალგაზრდობას. მაწვილკაცობა და სიმღერაც მაქვს მაღაზე დაწერილი. სანამ ეს ჩემი ძველი სახლი, ძველი უმარი. სადაიბადა ჩემი სიტყვა თავისუფალი, რად არის ჩემი სიყვარული ციტმოვლენილი, სად არის ის პირველი შენი წერილი, დაბრუნდი ჩემო სიყმაწვილეო, ჩემო ოცნებო, ვერც სიხარულმა და ვერც სევდამ ვეღარ მოგძებნა, მოგონება ყველაფერზე დიდი ტკივილი, მე ვტირი, მაგრამ სიმღერას გავ ჩემი ტკივილი. აი, ჩემი აპლოდისმენტები და ლექსა ძალიან ძნელი ამის თქმა. სიმღერაში რო იცი, ის სხვა ცოდნა. რა თქმა უნდა. რომ მღერე ხარ, ადვილი იქნებოდა. ეხა ჩემთვის ეს მემღერა მე, ვიდრე ესე ლექსა მეტყვი. რამე ისეთი განსაკუთრებული საჩუქრები თუ მიგიღეთ, რაც მაგალითად აი მთელი ცხოვრების განმავლობაში დაგამახსოვრდით? რა თქონა, ბევრი საჩუქრები იქნებოდა ცხოვრების განმავლობაში? არც ისე ბევრი იყო, შენ წარმოიდგინე. როგორ დავიჯერო ახლა? სიტყვა და სიყვარული იყო ბევრი. ეგ რა თქმა უნდა, ზოგადად არტისტის საჩუქარი ეგ არის, კი, აპლოდისმენტები, სიტყვა სიყვარული. ტირილი იყო ბევრი. ემოცია. ემოცია ბევრი, სიცილი ბევრი. მე თვითონ სცენაზე კარგი ვიყავი, ეხლა რო ფიქრობ, კარგად მოძრაობდი. ეხლაც კარგი ხართ, ეხლაც. მოვირიგებდი ხოლმე იმ სცენას და კარგად მიდიოდა. ხო, არტისტიზმიც ეგ არის, რა თქმა უნდა, რომ ცეკვითაც, ღიმილით, ყველაფრით შეგვილი არტისტებს პოზიტივს რო აგზავნი იქით, მაყურებელში, მე მაყურებელს პოზიტივს გიგზავნი. გიგზავნის უკან ის, ეგ არის ემოცია. საერთოდ ამბიციური ადამიანი ვძანდებით? არა. მე მგონი არა ვარ, ემზარს უნდა კითხოთ აგენ. ემზარს დაუსვე რამდენიმე კითხოს, კი, აუცილებლად. ამბიციური არა ვარ, მაგრამ რასაც ვაკეთებ, იმას ვაკეთებ. და კარგად აკეთებთ, რა თქმა უნდა. მაგაზე ორი აზრი არსებობს. ზოგს გონია, რომ იმას, რასაც მე ვაკეთებ, ასე ხო არ ჯობდაო. შემდეგ აკეთო, მაშინ ხოლმე მითხავს. კი ბატონო, არ შურიანები და ბოღბიანების მეტი რა არის ახლა, იმიტომ რომ ვერ შედგა ის ადამიანი და შურს მაგალითად ჩემი თქვენი და როგორ უნდა ჯობდეს, ვინც აკეთებს, იმან ხო უკეთიც? კი ბატონო.
აх, ეშლებათ ხოლმე. რა თქონა, ჯობია აკეთო და არ გაჩერდე ყოველთვის ვიდრე. კი, მე ირმას მიუძღვენი ბოლო სიმღერაა. კაი ხნის წინ დაწერილი ერთი. ხუთი წელია მე მაგის მეტი არაფერი დამწერი. მაგრამ შენ მაინც დაგიწერე. ზოგადად აი თქვენ გადაუცხოვლობას როგორ შეაფასებით მთლიანობაში? ეხლა რამდენ წელს ბრძანდებით? 66. 66. და მე-7-ში ვარ. აგვისტოში გავხდები 67. მეორე მსოფლიოში ვარ. გიტლერ თქვენ ხوار გაქციეთ. ბაბა ჩემი ყობდა ხოლმე რომ სამჯერ აფეთკი ტანკშიო და მაინც გადავრჩივდი. თქო გიტლერ შენი გაქცეულია მეთქი და შენ გააქციეთ ხოლმე. მაგეთო აურნ შეღოთქი როგორ თქო მეორე მსოფლიოში ვიყობიო. ეგა ვახციე მე. კაი და დამყარდა მშვიდობა მთელ მსოფლიოში ხო? კი. ეხლა მასაც გავაქცევთ. ეს რაღაცა გიჟი ყოფილა და არ ვიცოდით პლანეტაზე. ხო უნდა დაიბადოთ. კი ბატონ, ჩვენი მხარდაჭერა, ჩვენი მხარდაჭერა უკრაინას და უკრაინის ხალხს მეგობრებო და მშვიდობა მსოფლიოში. იდიოტია. კაცი. კაცი არ არის. თქვენთვის სიტყვა თავისუფლება რას ნიშნავს? მით უმეტეს ისეთ სიმღერას ასრულებთ, რომ ვინიდნემ თავისუფლება. აი ხო, აი თქვენთვის რას ნიშნავს მაგალითად? მე დავწერე ლომთახველი. რა თქმა უნდა, მე დაწერე უფრო სწორედ ინგლისში და მე მუსიკა დავდავანე. თავისუფალია კაცი, ვისაც გონია რომ თავისუფლება. რუსთაველზე პულმარელის გაშლა კაპოტზე რაც მე მინახავს. ძალიან ცდება. თავისუფლება არის წესრი. თავისუფლება არის ლექსი. ოღონდ მიგიშვა. იქამდე თავისუფალი არის, თავისუფლება არის ბუნება. აგარი არა რომ შედიხარ და იასამანი რო ყავის ახეთ. რა თქმა უნდა, გრანატისა ახლოს ეხა გამახსენდა უცებმა. თავისუფლება არის გარსია ლორკა პოეტი. თავისუფალია ის. გარსია ლორკა მაგარი პოეტია, ესპანელი პოეტი, ვიზეც ეს დაიწერა. ჯანსუმა ვიზეც დაწერა. ეს ჯანსუმს არ ეცოდინებოდა ვინ იყო გარსია ლორკა. როგორ არა? ისე აი ხო ხდება ხოლმე ესე ხშირად რომ პოპულარულ ადამიანის ოჯახში იბადებიან, იმის ჩრიდან მთელი ცხოვრება ვერ გამოდიან. აი ეს მომენტი ხوار ყოფილა რომ აი მაგალითად ჯანსუხ ჩარკვიანის შვილი როა დაუშვათ იმიტომაც თობადი და არა როგორც თავისი პერსონა. მე კი ვიცი რა არის ესე, მაგრამ თქვენ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, ესე ხდებოდა ხოლმე? ველებრუეთ მოხდა. ავიღე დაკვრა რომ ისწავლე ორი აკორდი რომ ჩამოვკარი, გადავტყუტე რომ დაკვრა უკვე ვიცით. რომელი სახში დაიწყეთ ბავშვობიდან ალბათ ხო? მერვე კლასში. ლედ ზეპელინი რო გახურებული უკრავდა იმ დროს დაიწყე. თან არ შეიძლებოდა ხო იმ პერიოდში? არა, ეს აღძალული იყო მაგარი. არ შეიძლება არც თმების მოშვება შეიძლებოდა. შენ ბედნიერი გათხარ ვერ მოუშვებდი და მეც. მეც ხუდება და კეპკეპა გამაცვილეს. არ არის საჭირო. არა, ხუნდი და კეპკა. კაცური კაცი ხარ შენ და წვერი ხო არაც დავარ. წვერი არის, მეც ნახე თეთრ წვერიაო. ეს ყველაფერი დაიწყო ეს. მე წავიკითხე მამას ლექსი, ჩამოთოვა ისე. ჩამოთოვა ისე. და მომეწონა. წაი ლექსი აღმოჩნდა ის. ისე უგადამწყვეტი. უნდა მინდოდა ამემღერები. რა სიმღერეთ ისე ყველა ჰიტი არის აბსოლუტურად რა სიმღერეთ რა შეესუნდა კი. მე არ უშვებ ისეთ სიმღერას რომ ის არ გახდეს ჰიტი. აი გარი, ცალკე ნიჭი კიდე ხო? კი, ცალკე ნიჭია სერიოზულად. მე ნიჭის გარდა გასხვისების. კი. სხვა რომ იმღეროს, ეს ძალიან ძნელია. შენ რომ ამღეროს, ყველას ამას ვაშკაცობა ჭირდება. შენი ლექსი. შენი სათქმელი რომ ამღერო. და ის როგორ იმღერებს კიდე და როგორ. აბა ეს ყველაფერი გადავლახე მე. იმიტომა ის ჰიტები. კი ბატონო. მე მგონია ესეა. კი, კი, კი. ჰიტები თან ისეთი არ ვაი უკდავი ჰიტებია, რაც დროს რო გაუძლო და გაუძლებს კიდევაც კიდე кай ხანე. მე არ ვიტრაბახებ ღამით, მაგრამ ხო გავაკეთე ისე რომ ჩავარდნის მომენტში ხო გავიჩიტე. აგ. კი ბატონო. და დავწერე ისეთი რაღაცეები, რაც განსხვავებული იყო და ხალხმა აიტაცა ეს ყველაფერი. მე ხო არ ვიძახი რომ რა კარგია. ხო არ გავიჟდი ამაზე.
არ გაუჟებულან, მაგრამ ფაქტია. ხალხი გაგიჟდა სამაგიეროდ. ხალხი გაგიჟდა. ხალხი რო გაგიჟდა ეგაა ზუსტად, რომ მაგიტოა მე რო ყველა ჰიტი გახდა აბსოლუტურად რა. თვითონ ბავშვობიდან, ანუ თქვენ თავიდანვე ფიქრობთ ესე იგი რომ უნდა ყოფილიყავით მომღერ პროფესიით? არა, ფილოლოგი. ფილოლოგი. არ ფიქრობ. არც გიფიქრეთ. არც მეფიქრე მომღერლის ხმა მე ალამ. მაგრამ რაღაცნაირი ხმა მაქვს. სასიამოვნო. მე დამირეგეს საგიჟეთიდან. კახნისტრან. მაგას მართალს ამბობთ ხო? მართალს. და რა გვინდა უ? ასათიანიდან. ბატონ მე მგოხოვე მომგდანდები. თქვენ სიმღერაზე უწყნარდებიან, გიჟებიო და იძინებენ. ვაი, რა ყველაფერს წარმოვიდგენთ, ეგეთ რამს მოვისმენი დღეს. აი, ჩემ მეუღლემ მოწმე. ზაზა მარჯანიშვილი. აა, ზაზა მარჯანიშვილი. ზაზა მე გამიკეთა ორი სიმღერა. ჩემი გაკეთებული ნახეო, მე მომეწონო შენი სიმღერებიო და გავაკეთებო მე და გამოიარეო. ანუ ვარ მეთქი და ამოვალ მდგომეც დავიჭირე სიტყვა. ხო. ავედი და ერთ საათში მორჩა ყველაფერს. მინიმალისტური გააკეთე. ესე რა. სადახო. დაგუპეს გალბატონება რა და მაგად გაეშეც რა შეიძლება თან. მაგად გაეშე რა მინდა. ხო, მაგად გაეშე შეიძლება. აი, სიმართლეს გეტყვით დღეს რომ მოვდიოდი ემზარისაც ერთ სამჯერ დაურეკე წინა დღეებშიც რომ ძალიან ნერვიულობდი რა რომ აი სანამ მოვიდოდი გაგიცნობდით დავიწყებდით ჩაწერას და ეხა რაღაცაა ისეთი უშუალო ბრძანდებით რა, აი იუმორიც გაერი ამ საუბარში და რაღაცაა ცოტა მოვეშვი რა და რაღაც ისე დაძაბული აღარა ვარ. იუმორი აწინახეში. ხო, ძალიან ძალიან ემოციური ვარ ზოგადად და იუმორიო და ეხა იუმორი მოუყვები მე ხერს. მოვიდი თრალი. დაუწექი დავიძინე და დიდი დღები დედაჩემი ყვირის იქიდან ჯანსუღ მოდი ერთწუთახო. თურმე რაში ესა? თუთი უში ყავდა მარტო. და დადო კვერცხი. არა და ბიჭი არიო მე ზოგადად ხო. ეს კვერცხი დადო ლოჟნი კვერცხი ყოფილა ეს. იციან თურმე. აღმოჩნდა დედალი ეს. დედალი აღმოჩნდა და იმე მამაჩემი უყვირეს. ირმა დეჩემს. უყვირესო. გუში ნე გვიან მოვიდა. კიო გვიან მოვიდა. თრალი იყო. ფრალი იყო, ცოტა ნაშრომი იყო, დამინდო იმ. მოდა ეგიზამდაო რა, რა გინდათ მაგას. ეგიზამდაო. საქართველოს ალბათ ყველა კუთხეში იქნებით, ხო? ჩასული კონცერტებით. კი. უფრო რომელი მხარე დაგამახსოვდათ განსაკუთრებულად? ბათუმი მელასებამე. ბათუმი. ბათუმი. დასასვენებლათაც და ისეც. აი ხალხია ბათუმში, სტრანი ხალხია ბათუმელები. აღარ არიან ის იმ გაგებით, რა გაგებითაც მე მოვესწარი ბათუმი. ძველი ყაიდა ესე. ძველი ყაიდა, ისინი ცოტანი დარჩნენ, მაგრამ ინგეს მიყავს ტოსი. მიყავთ სხვებს. ბათუმელები არიან ისინც, მაგრამ ჩემი დროის ბათუმი სხვა იყო. თუ ზოგადად თბილისი სხვა იყო. თუ ესე მიყვებით და ხო. იცვლება რა. ყველაფერი იცვლება, კარგისკენ იცვლება, ეჭვი არ მეპარება და ჩვენ გონია რომ ჩემი ჯობდა. იმიტომ არის მაგაზე ანეკდოტი ვიცი მაგარი. აბა, სტალინი, ლენინი და გარბაჩოვი ზიან და რომელი დრო ჯობდაო? ჩემი დრო იმან თქვა, ამან თქვა რომ იმის დრო, იმან იმის დრო, ყველამ თავის. მე გზის ერთი ქართველი ჩემი დრო ჯობდაო, მაშინ ქალებში დავდიოდი. აჰა. მაინც ქალებამდე მივდივარ. ქალებამდე მივედით, ხო? მუზა უფრო მაინც? თქვენი მუზა ვინ იყო მაინც უფრო? ბავშვობიდან. თუ ასე კონკრეტულად არ ყოფილა ერთი ადამიანი გამორჩეული? არა, არ ყოფილა. მარტო ვიყავი სულ. საერთოდ ხელოვანი ადამიანის გაგება უფრო ძნელია ხოლმე. ყოველთვის ამბობენ, რომ რაც არ უნდა ადამიანთან ურთიერთობა ქონდეს, რაღაცა თქოს მარტო სული ხარ ადამიანი, ესე ამბობენ ხოლმე და. მარტო სულია. ტირილით მოდის და ტირილით წარიელით მიდის. რამეა? ადამიანი ამ სამყაროში ერთადერთი მაცხოვილმა იცის ლაპარაკი. ეს არის ადამიანი. და კი არ ლაპარაკობენ. ეგრევე უნდა გესროლოს რაღაც. ლაპარაკი რისთვის არის, იცი? ენატკბილად მოუბარი. ენატკბილად მოუბარი რო არის, ის იმისთვის არის, რომ დაელაპარაკო იმას და ომი არ მოხდეს და შერიგდეთ და იმისთვის არის ენა.
ურთიერთობა. ურთიერთობა და აქ არ არის ეგრე, ადამიანი კაცობრიობა გულისხმობ მე. ადამიანმა იცის მარტო აქ ლაპარაკი და ისიც რებს ჩადის. ეს კრეტინი მაგალითად. Ну სამწუხარო რეალობა არის, კი სამწუხარო რეალობაში ვცხოვრობ, კი. ზოგადად ბავშვობიდან ხა მეც 98 წლიანი ვარ და მეც რაც მახსოვს და მეც რაც დავიბადე, ხო? Სულ ომი, მიტინგი, საქმის გარჩევა, აი ეს ბინძური პოლიტიკა, სულ ძირითადად აი ეს ყველაფერი. მეც ეგ თაობაა და ჩემ წინა თაობა კი საერთოდ კეთახმე. ოდესმე ალბათ იქნება, რა ვიცი ხა, დამყარდება ალბათ. მშვიდობა და ისეთი იმ სიმღერაში როგორც არის და თავისუფლებაზე როგორც ნამღერი ალბათ ეგ ამბავიც იქნება ალბათ ოდესმე. მეგობრები ბევრი შემოგჭათ ამ წლოვნებაში. ორი მეგობარი შემოგჭა. და როგორია მამუკა ჩარკვიანი როგორც მაგაცი და მეგობარი? მე მგონი კარგი. ხელოვნება, აი ზოგი ხო არის მაგალითად რომ მხოლოდ შოუ ბიზნესში ყავს მეგობრები? მე არა შოუ ბიზნესში მეგობარი. აი შოუ ბიზნეს გარეთ. უკავთ ორი მეგობარი. შოუ ბიზნეს გარეთ ბევრი მეგობარი ყავდა და გარდაიცვალა. კე სამწუხაროდ. სამწუხაროდ ჩემი თაობიდან ბევრი წავიდა. გიო ხუციშვილთან მეგობრობდით, დუეტებიც ჰქონდათ? ძალიან მეგობრობდით მე და გიო, მეგობარი კაცი იყო. მაგრამ ჩვენ ბავშვობიდან მეგობრობდით. შოუ ბიზნესი არ ყოფილა შუაში. მეც ეგეთ დამოკიდებული მაქვს, რომ პირველში ადამიანობა და მეორე შოუ ბიზნესი და მუსიკა და ყველაფერი. დათქვით მეგობრებო. სახელს ვეღარ შეიცვლი ძმები შენი გზით მორბია ამ წუთის სოფელ შენიცი მარადიულის ჯობია შვიდობით არანახვამდი გიმზერ მზის ხივით მოფენი რა შორი გზა სახლამდი წამია წუთის სოფელი შვიდობით არანახვამდი გიმზერ მზის ხივით მოფენი რა შორი გზა სახლამდი წამია წუთის სოფელი. აი არ ვიცი რა ვთქვა ხა, ალბათ ისეთ სიამაყის განცდამაქვს რო ჩემ გვერდზე ვღეიხართ, რომ არ ვიცი, ვიტრო ტელევიზიით რო გიყურებთ ხოლმე იქნებ რამხელ ემოციის ქვეშ ვარ ხოლმე და ეხა არ ვიცი, სიტყვებს ვერ პოულობ მართლა. მართლა ბრავო. არის ჩემი ძველი ხუჩა, ძველი უბანი. სად დაიკარგა ჩემი სიტყვა თავისუფალი. სად არის ჩემი ძველი სიყვარული თითმოფენილი. სად დამეკარგა ის პირველი შენი წერილი. დაბრუნდი ჩემო სიყმაწვილე ჩემოცნება ვერ სიხარულმა და ვერ ცელდა ვეღარ მოგძებნა მოგონება ყველაფერზე დიდი ტკივილი მე ვტირი მაგრა სიმღერას გავს ჩემი ტირილი. სად არის ჩემი ნისლის ფერი, ფიქრი ყმაწვილი. საით გაფრინდა ჩემი ლექსი მართვე არწივი. დაბრუნდი ჩემო სიყმაწვილეო ჩემო ოცნება. ვერ სიხარულმა და ვერ სევდამ ვეღარ მოგძებნა მოგონება ყველაფერზე დიდი ტკივილი მე ვტირი მაგრამ
სიმღერას გავ ჩემი ტირილი დაბრუნდი ჩემო სიყმაწვილეო ჩემო ცნება ვერც სიხარულმა გავერცევდა ვეღარ მოგძებნა მოგონება ყველა ფერზე დიდი ტკივილი მე ვტირი მაგრამ სიმღერას გავს ჩემი ტირილი დაბრუნდი ჩემო სიყვარულეო ჩემო ცნება ვერც სიხარულმა დავერცევდა ვეღარ მოგძებნა ნა ემზარ იორამაშვილი მეგობრებო, ვინც დამაკავშირა ბატონ მამუკას დღეს და ვინც განმაცდევინა ეს ემოციები ერთ-ერთისთვის გაგვეცანი ემზარ. ემზარ იორამაშვილი. როგორ მოხდა შეიძლება მამუკას გაცნობა მოგიყვება? ალბათ ყოველას უცნობა რომ შეხვდეს ესეთ ადამიანს, როგორც ბატონი მამუკა ჩარკვიანი. მეც ეს ემოციებით ვიყავი, რა თქმა უნდა. მამუკა საღამო ტარდებოდა თბილისში და ჩვენმა საერთო მეგობარმა დამპატიჟა, მივედი და გავიცანი იქ. და სხვათა შორის მაგ დღეს მე მამღერა მამუკამ რა. და ხო წარმოგიდგენიათ? ხო წარმოგიდგენიათ როგორი ემოციური იქნებოდა რა. დღემდე რა თქმა უნდა გამომყარა და გამყვება. რაც დღეს შენ გამიკეთე იმას ყველაზე დაგიწა ხავსიკეთე სიმდო. ესეთი ადამიანი რო გამაცანი და მე მიხვედით იქამდე რო გააკეთეთ დუეტი. კი. და რაზე ერთ როს უკეთებით სამიმღერით? გორისთ, კი, კი. ომერ მოხსნა თემასთან დაკავშირებით. კი, ძირითადად მაგ თემაზეა. და ეს ტელევიზიით და რაღაცა არ გასულა? არა. არა. ანუ ელბოი პრემიერაც რადიოში კი იყო. აი ესე YouTube-ზე ტელევიზიით, ესე ასე არის. არა. ესე იგი დღეს ექსკლუზივების დღე მაქვს მეგობრებო და უმაღად ბედნიერებო. ხო შემისულეთ. ბატონო მამუკა, როგორ მოგეწონათ დღევანდელი გადაცემა, კითხვები და ასე შემდეგ? ძალიან კარგი. გამღლელი არისო. ხო, აი მაინტერესებდა, ხო, მოგეწონა. ტვინს ხლიან ხანდახან. ჟურნალისტები. ჟურნალისტები. ხო და კაი, მე რომ მომღერალი ვარ და ჟურნალისტი ვარა ვარ, ერთმანეთს გაუგეთ ესე. ძალიან კარგიო. დიდი მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენ. გამასპინძლებისთვის მე ოჯახში ვარ მოსული ბატონ მამუკასთან. დიდი მადლობა ამ ემოციებისთვის, რომელიც დღესვე გამიცადეთ. წარმატებული. და კამერის იქით ვინც არის, იმათ კიდე ეცენ რამდენამეს კარგავენ, ვინც არიცნობს ბატონ მამუკას. გამოიწერეთ აუცილებლად ტორნიკეს. არხი აუცილებლად. ლეგენდები არ კვდებიან მეგობრებო და იმახსოვრეთ და გიტოვებთ ბოლოში ამ ლამაზ სიმღერას, რომელსაც ქვია იქნებს სიმაღლე არის მამ. ასე პატრიოტულად მეგობრებ. ეს ქრისტიანული დღესასწაულები მიულოცოთ სრულიად საქართველოს. მამუკა. უულოცავ მე სრულიად საქართველოს ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. კი ბატონო, ახლა კი გიტოვებთ სიმღერას. სვალის გადახდა ვალის რომელიც არ გულს მიარღვევს იქნებ სიმაღლე ამცის გადაღმა არის და იმას ქვია სიმაღლე სიმაღლე სიცარიელე ცრემლის სილაღე გულ ძველი დარდი და სინანული
ხმებს სიმაღლე არის მამული. თითქოს მკლავებზე მისვენია შენი სიშორე, დალურჯ კედლებზე დედა ღვთისმშობელ აუტანია გუმბათზე მაღლა ჩემი ნისლები, მე რომ პატარა წყაროს ნიშნობი, რითიც სულხავ და რითიც ვივსები. სიმაღლე სიცარიელე ცრემლის სილაღე, თუ ძველი დაცვი და სინანული იქნებ სიმაღლე არის მამული. იქნებ სიმაღლე არის მამული. სიმაღლე სიცარიელე ცრემლის სილაღე, იქნებ სიმაღლე არის მამული. იქნებ სიმაღლე არის მამული. სიმაღლე სიცარიელე ცრემლი სილა, თუ ძველი დარდი და სინან, იქნებ სიმაღლე არის მამული. იქნებ სიმაღლე არის მამული.